მოგესალმებით დილამ შიდობისა, მივესალმები ჩვენს ერთგულ ტელემაყურებლეს და დღეს უნდა განვიხილოთ გულსიზახვთა სისტემა. Da ასევე სიცოცხლისთვის საშიში არითმიები. Თუმცა, სანამ ვისაუბრებთ არითმიებზე, მოდით მოკლედ განვიხილოთ რა არის გული და როგორ მუშაობს ის რითმულად. Გული ადამიანისა და ცხოველების სისხლის მიმოქცევის ცენტრალური ოთხსაკნიანი ორგანოა და შედგება ორი წინაგულისგან და ორი პარკუჭისგან. Მოთავსებულია ის გულმკერდის დაახლოებით ცენტრალურ ნაწილში და მისი კუნთოვანი კედლის რიტმული შეკუმშვა განაპირობებს ორგანიზმში სისხლის ცირკულაციას. Წინაგულები და პარკუჭები ერთმანეთისგან გამოყოფილია ძგიდეებით და სარქველებით. Მარცხენა წინაგული და პარკუჭი ჟანგბადით მდიდარ სისხლს იღებს ფილტვებიდან და გადაისვრის მთელ ორგანიზმში, ხოლო მარჯვენა წინაგული და პარკუჭი კი სხეულიდან იღებს ჟანგბადით ღარიბ სისხლს, რათა გადაისროლოს ის შემდეგ ფილტვებისკენ, რომ კვლავ გაჯერდეს სისხლი ჟანგბადით. Აი ასე სინქრონულად მუშაობს ცირი ანუ ფილტვის წრე და დიდი ანუ ზოგადად ორგანიზმის სისხლის მიმოქცევის წრე. Მაშასადამე გულის შეკუმშვაზეა დამოკიდებული მთელი სხეულის სისხლით მომარაგება. Ნორმაში ის დღეღამეში დაახლოებით 100,000-ჯერ, ანუ წუთში საშუალოდ 60-90-ჯერ იკუმშება. Რაც იმას ნიშნავს, რომ 70 წლის განმავლობაში ადამიანის გული საშუალოდ 2.5 მილიარდჯერ იკუმშება და დუნდება. Ძალიან საინტერესო ასევე ის მამოძრავებელი ძალა და მექანიზმი, რის მეშვეობითაც მუშაობს გული. Მას ეწოდება ელექტროფიზიოლოგია. Გულს აქვს თავისი ავტონომიური ელექტრონული სისტემა. Შეკუმშვას მასში აღმოცენებული ელექტრონული იმპულსები იწვევენ. მთელი ეს სისტემა ერთგვარად ელექტროგაყვანილობასაც მოგვაგონებს თავისი კვების წყაროთი, ელექტროსადენების ჩამრთველები და ასე შემდეგ. Ელექტრული იმპულსი ეგრეთ წოდებულ სინუატრიალურ კვანძში, მარჯვენა პარკუჭში წარმოიქმნება. Წარმოქმნილი იმპულსი წინაგულებში ვრცელდება და მათ აღზნებას იწვევს, რის პასუხადაც წინაგული იკუმშება და სისხლს პარკუჭებში გადაისვრის. Შემდეგ იმპულსი წინაგულებისა და პარკუჭების ზღვარზე მდებარე სპეციალური ჯირდების გროვას, აქედან კი ეგრეთ წოდებულ ჰის-პურკინიეს სისტემას გადაეცემა, რომელიც არის პარკუჭების კედელში და ამგვარად იმპულსები პარკუჭებსაც აღაგზნებს. Რომელთა შეკუმშვის შედეგად სისხლი უკვე ორგანიზმში ცირკულირებს. Გულის სწორი ანუ რითმული მუშაობისთვის ზედმიწევნით უნდა იყოს დაცული ეს ელექტრონული იმპულსების გავრცელების სისტემა. Თუ სისტემა მოიშალა, განვითარდა არითმიები. ამ დროს შესაძლოა აღმოცენდეს ანომალიური ანუ დამატებითი იმპულსი, შეიძლება დაიბლოკოს ან შენელდეს ელექტრონული იმპულსის გავრცელება, ან ელექტრული იმპულსი ახალი დამატებითი გზით გავრცელდეს. Ამრიგად, არითმია გულში ელექტრონული იმპულსების ნორმალური გავრცელების ნებისმიერ დარღვევას გულისხმობს. Იმპულსები ზოგჯერ სწრაფად აღმოცენდება, ზოგჯერ კი ნელა, ზოგჯერ კი საერთოდ ქაოსურად. Მათი აღმოცენების შესაბამისად იკუმშება გულიც. Როდესაც გულის შეკუმშვის რიტმი დარღვეულია, ბუნებრივია, ის სათანადოდ ვეღარ ასრულებს ტუმბოს ფუნქციას, სისხლი ორგანიზმში ეფექტურად ვერ გადანაწილდება, შედეგად კი შესაძლოა დაზიანდეს სხვა ორგანოებიც. Მაშასადამე არითმია მთელი ორგანიზმისთვის შესაძლოა იყოს საფრთხე და მისი უყურადღებო დატოვება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. Შემდეგ ჩართვაში ჩვენ უკვე ვისაუბრებთ სპეციფიკურ არითმიებზე, მათ შორის სხვაობებზე და მკურნალობაზე. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ვაგრძელებ ჩვენ დღევანდელ თემას, რაც არის გული და სიცოცხლისთვის საშიში არითმია. Როგორც წინა ჩართვაში ვისაუბრეთ, არითმიის მიზეზი შეიძლება გახდეს ელექტრული იმპულსის წარმოქმნის ან გატარების დარღვევა, ან მისი წარმოქმნა სხვადასხვა უბნებში. Ამის გამომწვევი მიზეზი კი შეიძლება იყოს მრავალი, მაგალითად მაღალი არტერიული წნევა, გულის იშემიური დაავადება, გულის სარქულოვანი პათოლოგია, კარდიომიოპათიები, ფარისებრული ჯირკვის დაავადებები, შაქრიანი დიაბეტი, თამბაქოს მოხმარება, დიდი რაოდენობით ყავის და ალკოჰოლის მოხმარება, სტრესი ზოგადად, ზოგიერთი პრეპარატის ჭარბი დოზით მიღება, გარემო ფიზიკური და ქიმიური ფაქტორების ზემოქმედებაც, ნეროზული მდგომარეობები, ძილის აპნოე, რომელიც წარმოადგენს ძილის დროს სუნთქვის გაჩერების ეპიზოდებს და სხვა მრავალი. Არითმია ზოგჯერ კეთილთვისებიანია და მკურნალობა არ სჭირდება, ზოგჯერ კი ძალიან საშიშ ფორმას იღებს. არითმიებს ყოფენ ტახიკარდიებად და ბრადიკარდიებად. Პირველ შემთხვევაში გული ნორმაზე სწრაფად სცემს, ხოლო მეორე შემთხვევაში უფრო ნელა. Ამის გათვალისწინებით არითმიის მრავალ სახეობას განასხვავებენ.
გულის რიტმის დარღვევა ყოველთვის მარტივად შესამჩნევი არ არის. Თუმცა უპირატესად იწვევს ისეთ სიმპტომებს, როგორიცაა მაგალითად გულისცემის აჩქარება, გულის ეგრეთ წოდებული გამოვარდნის შეგრძნება, ქოშინი, თავბრუსხვევა, შეიძლება იყოს გონების დაკარგვა, ან გონების დაკარგვამდე მისვლა, წამოხველება და შესაძლებელია იყოს ტკივილიც გულის არეში. Არითმიის ერთ-ერთი სახიფათო ფორმაა თრთოლვა და ციმციმი. Ალბათ ყველას გავიგონია მოციმციმი არითმია. Მოციმციმი არითმიის დროს იმპულსების წარმოქმნა იწყება პათოლოგიურად, წინა გულის სხვადასხვა ნაწილში. Ამასთან აღნიშნული იმპულსები არ არის რიტმული და კოორდინირებული, რაც განაპირობებს წინა გულების არასწორ და არაეფექტურ შეკუმშვას და პარკუჭების არარეგულარულ მუშაობას. Წინა გულებში წარმოქმნილი ყველა იმპულსი ვერ აღწევს პარკუჭებამდე და იმის მიხედვით თუ რამდენი იმპულსი მიაღწევს პარკუჭებამდე, გულისცემის სიხშირე შეიძლება იყოს ნელი ან აჩქარებული. ჩვეულებრივ მოციმციმი არითმიის დროს აღინიშნება აჩქარებული გულისცემა. მოციმციმი არითმიის დროს სასიცოცხლო პარამეტრების შენარჩუნება შესაძლებელია, მაგრამ ვინაიდან ამ დროს წინა გული ვერ იკუმშება ეფექტურად, პრაქტიკულად არც იკუმშება, წინა გულის კედელი მხოლოდ ირხევა. Ასეთ ვითარებაში წინა გულები ვერ ახერხებენ სისხლის გადასროლას პარკუჭებში და იქმნება წინა გულებში სისხლის შეგუბების და თრომბის წარმოქმნის პირობები. ზოგჯერ შესაძლებელია მოხდეს წინა გულიდან თრომბული მასის გასროლა და რომელიმე ორგანოს არტერიის დახშობა, რაც იწვევს ისეთ სერიოზულ გართულებებს, როგორიც არის მაგალითად ინსულტი. სასიკვდილო საფრთხეს შეიცავს არითმის ერთ-ერთი ფორმა, პარკუჭების ფიბრილაცია. Ფიბრილაციის დროს გულში ელექტროიმპულსები არა მოწესრიგებულად, არამედ ქაოტურად წარმოიქმნება და გული ვეღარ იკუმშება ეფექტურად, ანუ ვეღარ ასრულებს მის ძირითად ფუნქციას. ამ დროს თუ დაუყოვნებელი ჩარევა არ მოხდა, შედეგი ფატალურია და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს გულფიტვის რეანიმაცია და მოხდეს დეფიბრილაცია. Ამისთვის კი აუცილებელია ყველამ პროფესიის მიუხედავად ვიცოდეთ პირველადი გადაუდებელი სამედიცინო დახმარება და ავტომატური გარეგანი დეფიბრილატორები იყოს ხელმისაწვდომი საჯარო თავშეყრის ადგილებს. ავტომატური გარეგანი დეფიბრილატორი წარმოადგენს ხელსაწყოს, რომელიც ფიბრილაციის დროს პაციენტში ამოიცნობს ამ არითმიას და საჭიროების შემთხვევაში მიაწოდებს მას ეგრეთ წოდებულ ელექტროშოკს, ანუ მოახდენს დეფიბრილაციას. ის კონსტრუირებულია ისე, რომ მისი გამოყენება არის ძალიან მარტივი და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მარტივი ტრენინგის შემდეგ ისწავლოს მისი სწორად გამოყენება. Რაც მთავარია, უნდა გვახსოვდეს, რომ არსებობს მრავალი ტიპის არითმია, მათ შორის პოტენციურად სიცოცხლისთვის საშიში, ამიტომაც არითმიების თვითმკურნალობა ყოვლად დაუშვებელია. ნებისმიერ ეჭვის მიტანის შემთხვევაში, თუ გრძნობთ, რომ გაქვთ არითმია, პულსი ხშირად იცვლება, აუცილებლად მიმართეთ სპეციალისტს შემდგომი გამოკვლევებისა და მკურნალობისთვის. Ჩვენ შემდეგ ჩართვაში უკვე ჩავერთებით სტუმართან ერთად და სპეციალისტი უკვე მეც მოგვიყვება არითმების შესახებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დროებით გეფშვიდობებით. ჩვენთან დღეს სტუმრად იმყოფება ექიმი არითმოლოგი გიორგი პაპიაშვილი. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს და ჩვენ ტელემოყურებელს ვაუხსნათ, ზოგადად გული რა არის, როგორ მუშაობს, რა პრინციპით და რა არის მისი ძირითადი ფუნქცია. პირველ რიგში მაყურებელს რო უთხრათ, გული რა თქმა უნდა ვიცით, რომ არის კუნთოვანი ორგანო, რომლის ძირითადი დანიშნულება, მთავარი ფუნქცია არის სისხლის გადაწყორცნა და სისხლის მომარაგება ყველა სხვა ორგანოს. შესაბამისად, გული ამისათვის იკუმშება რაღაც გარკვეული სიხშირით. Მაგრამ იმისათვის, რომ გული შეიკუმშოს, მას ჭირდება გარკვეული, ისო აი გასაგებ ენაზე რო ვთქვათ, გარკვეული დირიჟორი, რო უთხრას, როდის, რამდენჯერ და რა თანმიმდევრობით შეიკუმშოს. აქ ქვემოში რო ჩავაკითხოთ, აი რა ხდება ეს სინქრონიზაცია თუ დაირღვევა, რა მოხდება მაშინ? ბატონო, ამ სინქრონიზაციის ნებისმიერი სახის დარღვევას ეწოდება არითმია. ძალიან ბევრი სახე არსებობს, თუ როგორი ტიპით და როგორი სახით შეიძლება დაირღვეს ეს სინქრონული მუშაობა გულის. და თქვენი გამოცდილებით, თქვენი პაციენტებით და ზოგადად სტატისტიკას თუ არსებობს, საქართველოს ყველაზე ხშირად უფრო რა პრობლემა არის გავრცელებული? არითმიებიდან, ხო? არითმიებიდან, დიახ. ზოგადად არ ამარტო საქართველოში მინდა თქვა, რომ ყველაზე გავრცელებული ტიპი არითმიისა არის ეგრეთ წოდებული მოციმციმი არითმია. მოციმციმი არითმიის დროს რაღაც ერთი კონკრეტული იმპულსი კი არ წარმოიქმნება სამე სხვაგან, არამედ აი წინა გულებში, გულის ზედა კამერებში ხდება ძალიან ბევრი, ძალიან მაღალი სიხშირის ქაოტური იმპულსაცია, რაც ზედა ნაწილებს, ზედა კამერებს მთლიანად უკარგავს იმის უნარს, რომ კოორდინირებულად შეიკუმშნო. ფაქტობრივად წინა გულების ფუნქცია იკარგება რეალურად. ანუ მათი
შეკუმშვის ფუნქცია სისხლი გადადენოს პარკუჭებისკენ იკარგება. ისინი უბრალოდ რაღაცა ესე თრთოლავენ ან სიმცმებენ, იმიტომ არის ხალხურად მას მოცმცმი არის თან სწორედ ამიტომ შეერქვა და ამიტომ არის გულის ცემას როცა ადამიანები გძნობენ მოცმცმი არის მის დროს. ისინი აღწერენ ხოლმე საკმაოდ ხშირად თითქოს აი რაღაცა გული ფარტხალებს გუმკერდში, ხშირად თევზის ფარტხალსაც ადარებენ ხოლმე. იმდენად ესეთი ფარტხალის შეგრძნება აქვს ხოლმე გულის, სწორედ იმიტომ რომ არა მარტო სწრაფი ხდება პარკუჭების შეკუმში, არამედ ქაოსური. ანუ ხშირ შემთხვევაში საკმაოდ მნიშვნელოვანი სიმპტომია, როგორც წესი არ გამოეპარება პაციენტს. Საქმე იმაშია, რომ კი, ხშირ შემთხვევაში ეს ასეა, თუმცა რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, არის პაციენტები, რომლებიც ამას ვერ გძნობენ. მოცმცმი არითმია ზოგადად, ცოტა ვერაგი არითმია იმ კუთხით, რომ უკონტროლო შემთხვევაში და არა ნამკურნალებ შემთხვევაში შეიძლება ხელი შეუწყოს აი იმ წინაგულებში, რომელიც კარგად აღარ იკუმშება და ასე თქვა დამდგარია, ხო? იქ შეიძლება სისხლის შედედდეს და თრომბების წარმოქმნა შეუწყოს ხელი. ნამკურნალობის რა მეთოდები არსებობს, მოკლედ რო ვთქვა ეს? ზოგადად, ნუ ბევრი მეთოდია. პირველი, რა თქმა უნდა, ხა მედიკამენტური მკურნალობა არსებობს არითმიის საწინააღმდეგო, ეგრეთ წოდებული ანტიარითმული წამლები. თუმცა სამწუხაროდ არითმების უმეტესობა მედიკამენტურ მკურნალობას ან სუსტად ემორჩილება, ან შეიძლება საერთოდ არ დაემორჩილოს და სწორედ ამის გამო არის შექმნილი არითმის მკურნალობის უფრო სხვა, უფრო ჩარევითი მეთოდები. ერთი ეს არის ეგრეთ წოდებული კათეტერული აბლაცია, როცა გულში შევდივართ სპეციალური თქვათ წვრილი კათეტერებით, ნახულობ თქვათ იმ კერებს, იმ ანომალიურ უბნებს და მათ მოწვას ვაკეთებ ხოლმე, ან მოყინვას ზოგ შემთხვევაში. არის მეორე მეთოდი მკურნალობის, როცა თქვათ კონკრეტული ეს ჩახშობა კი ვერ ხერხდება, მაგრამ გვინდა დავიცვათ ადამიანი თქვათ შემდგომი გართულებებისგან. ეს არის კონკრეტული სპეციალიზებული აპარატების ჩანერგვა ორგანიზმში. ეს არის ზუსტი ზომის და წონის მოდელი კარდიოვერტერ დეფიბრილატორის. ეს დგება ორგანიზმში, თუ ადამიანს განუვითარდა ესეთი არითმია, რომელიც ხა სასოციალურ საშიშია, რომელიც მოითხოვს, რომ დაუყოვნებელი ელექტროშოკი განხორციელდეს და ავტომატურად ისე რომ თქვა, ექიმი არ ჭირდება პაციენტს, არ არის საჭირო ის აუტკოფოში იყოს, ავტომატურად შეუძლია მიაწოდოს ის ელექტრული გადამრჩენი შოკი, ასე თქვა. და ასევე დეფიბრილატორებზე წინაჩართვაში მეც ვისაუბრე, არსებობს ჩვეულებრივი ავტომატური გარეგანი დეფიბრილატორები. განვითარებულ ქვეყნებში ეს უკვე საკმაოდ კარგად არის ცნობილი, რომ ქუჩაში საავტომობილოს გარეთ განვითარებული გულის გაჩერება არის იმდენად მაღალი სიკვდილიანობის ხასიათებს, კი, რომ დაუყოვნებელი ელექტროშოკი იქ თუ არ განხორციელდება და მაშინვე თუ არ იქნა დაწყებული რეანიმაციური ღონისძიებები, ხა არც ჩემზე კარგად მოგეხსენება ალბათ ეს ვიცი, ბუნებრივია არის ძალიან მაღალი სიკვდილობა. ეს აპარატი არის ძალიან მარტივი მოსახმარი, კარგად ილუსტრირებულია ზედვე აპარატზე, როგორ უნდა მოიხმარო. საკმარისია უბრალოდ, რომ პაციენტს გუმკერდი გამოთავისუფლოთ და ორი წებოვანი ელექტროდი აქვს, როგორც წესი ამ აპარატს ზედვე ახატია, სად უნდა დააკრა და მე გაეცალო. და ფაქტიურად ჩვენ შეცდომას არ შეიძლება დავუშვათ, იმით თუ არ ჭირდება, რამდენიც არ უნდა დავაჭიროთ, ეს დენს არ მიაღწევს. რა თქმა უნდა, აპარატი აანალიზებს და გეუბნება, ეს არის შოკი მისაცემია და შეგიძლიათ ერთი რილაქს დააჭიროთ და მისცემს. და ეს ყველა შეუძლია ისწავლოს ძალიან მარტივი ტრენინგის შემდეგ. ყველა შეუძლია ისწავლოს. რა სიმპტომები არის, რომელიც უნდა არ უნდა ასე ვთქვათ, გამოგვეპაროს და ზოგადი რეკომენდაციები, როგორ მოვიქცეთ, რომ ზოგადად ჯანსაღი გული ქონდეს ასე. კი ბატონო, სიმპტომებს რაც შეეხება, ნუ პირველ რიგში ალბათ ნებისმიერი სახის არარეგულარული გულისცემა თუ დავაფიქსირეთ, უკვე მოითხოვს იმას, რომ როგორც მინიმუმ ექიმთან მივიდეთ და გავასინჯოთ. სახიფათო სიმპტომები შეიძლება იყოს, თუ კი ჩვენ გძნობთ, რომ უეცრად ისე რომ თქვა, და კი არ დავიწვირთეთ, კი არ ვირბინეთ, არამედ მოულოდნელად უეცრად აგვიჩქარდა ძალიან გულისცემა. განსაკუთრებით თუ ამას ახლავს ისეთი სიმპტომები, რომ ან თავბრუ დაგვეხო, ან რაღაც გონების დაკარგვის შეგრძნება გვაქვს, ან საერთოდ მოყვა ამას გონების დაკარგვა, ჯანმრთელ გულს ჭირდება ჯანსაღი ცხოვრების წესი, წადია, რაც ნიშნავს იმას, რომ რისკის ფაქტორები რაც არის, უნდა იქნას დარეგულირებული, უნდა თავი შევიკავო თქვა თამბაქოს წევისგან, თქვა ალკოჰოლის ზომიერი მოხმარება საჭირო, ზომიერი ფიზიკური აქტივობა და თქვა ისეთ რისკის ფაქტორების კონტროლი, როგორიც არის მაგალითად მაღალი არტერიული წნევა, როგორიც არის თქვა შაქრიანი დიაბეტი თუ აქ ადამიანს, მაღალი თქვა ქოლესტერინი და ასე შემდეგ, და ამ ყველაფერზე მოწესრიგება ზოგადად მეტნაკლებად ცხადია რისკებს, მნიშვნელოვნად ამცირებს გულის დაავადებების. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ესეთ ამოწვეული პასუხებისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენთან სტუმრად იყო ექიმი არითმოლოგი გიორგი პაპიაშვილი. დიდი მადლობა, რომ გიყურეთ და დროებით გემშვიდობებით.